თამშიდობისა. ეს საქართველოს პირველი არქია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. საუბრობთ ადამიანის შესახებ და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც აღელვებს საკუთარი ჯანმრთელობა, ოჯახის წევრების და საზოგადოების ჯანმრთელობა. ამიტომ ამ ფრაზით ვიწყებ გადაცემას, ამ ფრაზით მოვდივარ თქვენს ოჯახებში სტუმრად ყოველ დილით მრავალი წლის მანძილზე და სწორედ ამ ფრაზით გამოხატავთ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. ადამიანი გახლავთ ყველაზე დიდი ფასეულობა, ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში, მიუხედავად ადამიანის ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიური მწამსისა და პოლიტიკური შეხედულებისა. მიუხედავად ადამიანის სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ ყოველდღეს საუბრობთ ჯანმრთელობაზე, რომელიც გახლავთ სრული ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა. თუმცა ადამიანის სხეულის კეთილდღეობა არ არის საკმარისი და ამიტომ ყოველდღე ვამბობ ხოლმე, თუ კუჭი ან ფეხი არ მტკივა, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ ჯანმრთელი ვარ. შესაბამისად, თანამედროვე საზოგადოებას ჭირდება ფიქრი და ზრუნვა ჯანმრთელობის შენარჩუნებაზე, ფიქრი და ზრუნვა ადამიანის სიცოცხლის გახანგრძლივებაზე და რაც მთავარია, ფიქრი და ზრუნვა ადამიანის ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებასა და განმტკიცებაზე. როდესაც ჩვენ ამა თუ იმ საკითხზე საუბრობთ, ვითვალისწინებთ, რომ ადამიანის ორგანიზმში იზოლირებული პრობლემები არ არსებობს და ყველა სისტემა ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში. განსაკუთრებით მაშინ არის ეს პრინციპი გასათვალისწინებელი, როდესაც ორგანიზმში მიმდინარე პროცესებს ვერ ვხედავთ, მაგალითად ზოგიერთი ნივთიერების დამსახურებით მიმდინარე პროცესს, მაგრამ ამ პროცესების შედეგი არის თვალსაჩინო. დღეს ჩვენ ერთ-ერთ ასეთ საკითხს შევეხებით და შევეხებით ჩვენს კოლეგებთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე, თქვენთვის ძალიან აქტუალურ საკითხებზე და ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან ჩვენი გადაცემის მეგობრები და დიდი ხნის განმავლობაში ჩვენი გადაცემის გულშემატკივრები. საქართველოს გინეკოლოგ ენდოკრინოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კლინიკის პროფესორი, ექიმი რეპროდუქტოლოგი ქალბატონი მაკაკე გეჩკორი და საქართველოს ენდოკრინოლოგიისა და მეტაბოლიზმის ასოციაციის პრეზიდენტი, ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ნათია ვაშაღმაძე. დილამშვიდობისა, კოლეგებო. მოგესალმებით. გასხობულ გარემოში გმასპინძლობთ. იმედია მოგეწონათ ეს სივრცე და ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ დილიდან გვაქვს ძალიან დატვირთული სამუშაო გრაფიკი ბეტონის შენობაში, რა თქმა უნდა, არის გარკვეულწილად ფუფუნება ჩვენთვისაც, როდესაც მწვანე ღია სივრცეში გვიწევს ძალიან სერიოზულ პრობლემებზე საუბარი. საუცხოო სივრცეა. ძალიან კვალიფიკირებული ვართ. მიხარია, რომ მოგწონთ და დავიწყოთ ძალიან სერიოზულ თემებზე საუბარი. მე ვახსენე, რომ ჩვენს ორგანიზმში არ არსებობს იზოლირებული პრობლემები და ძალიან ხშირად ზოგიერთ ნივთიერებას, მიუხედავად იმისა, ჩვენ მას ჰორმონს დავარქმევთ, ფერმენტს დავარქმევთ თუ სხვა გაჩნია რა თემაზე საუბრობ, შეუძლია ძალიან სერიოზული ხილული შედეგები მოიტანოს ადამიანის ჯანმრთელობისათვის, მიუხედავად იმისა, რომ მათი თვალით შემჩნევა ადამიანს არ შეუძლია. როდესაც ვლაპარაკობთ გამრავლებაზე და ვლაპარაკობთ ადამიანის ნაყოფიერებაზე, მოდით აქედან დავიწყოთ. რა ფაქტორები არის ხოლმე გადამწყვეტი და რატომ შეიძლება კონკრეტულმა ჰორმონმა ითამაშოს ასეთი მნიშვნელოვანი როლი? ქალბატონო მაკა. მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნო გარემოში და სასიამოვნო გარემოცვაში. გეთანხმებით, შეუძლია თვალით უხილავ სუბსტანციას, ისეც როგორსაც ქვია ჰორმონი და პრინციპში მეც და ნათიაც ამ სამყაროს ვემსახურებით, გამოიწვიოს სერიოზული ცვლილებები. ხილული კი არა და პრაქტიკულად ცვლილება და დაავადება და დიაგნოზი კი არა, პრაქტიკულად წარმართოს ადამიანური პროცესი. თუნდაც ისეთი, როგორიც არის ნაყოფიერება. და მთლიან შეცვლილოს არა მარტო ერთი ადამიანის, არამედ ოჯახის ცხოვრების ყველაფერი. ეს სოციალური ნაწილი, მოდი ესე ვთქვათ. მაგრამ ის რაც, მოდი ესე ვთქვათ, ჩემ წილ ჰორმონალურ სამყაროში ხდება, ის არ არის მხოლოდ ვთქვათ რაღაცა დაავადებასთან ასოცირებული მისი დისფუნქცია. ის არის რაც აყალიბებს ადამიანს დაწყებული მუცლატყოფნიდან, ვიდრე რომ ღრმა სიბერემდე
ცხოვრების ეტაპებს უყალიბებს. აყალიბებს, თქვათ, ამა თუ იმ სქესის ინდივიდად, აძლევს მას თვისებებს, როგორც ფიზიოლოგიურს, ისე ფსიქოსოციალურს, მენტალურს, ქცევით თავისებურებებს, პრაქტიკულად ყველაფერს. და ამაზეა, რა თქმა უნდა, დამოკიდებული ადამიანის ძირითადი უფლება, რეპროდუქცია მაქმედველობაში, შექმნას თავის მსგავსი, გამრავლდეს და თუ ამ სფეროს პრობლემები ექმნება, ეს ძალიან რთულად გადასატანია ნებისმიერი ადამიანისთვის. და დიახა, ესეც საინტერესო საქმეს მემსახურებით. ამიტომ ჩემი ძირითადი საქმიანობა, მოდი ესე ვთქვათ, რეპროდუქციული ჰორმონული ნაწილი არის ეგრეთ წოდებული გონადების, სასქესო ჯირკვლების, როგორც ქალის, ისე მამაკაცის პროდუქტი, რომელზეც ბევრია, როგორც უკვე ვთქვი, დამოკიდებული მუცლადყოფნის პერიოდიდან, ახალშობილობიდან, ადრეული ბავშვობა, სქესობრივი მომწიფება პრაქტიკულად ამაზეა დამყარებული, საკუთრივ რეპროდუქციული ასაკი და ინვოლუციის პერიოდი. ძირითადად ეს არის ქალის და მამაკაცის სასქესო ჰორმონები, ეგრეთ წოდებული სასქესო სტეროიდები, მათი გამომუშავების სინთეზის, მათი გარდაქმნის, ქმედების, მეტაბოლიზმის თავისებურებები, ასაკთან მიმართებაში, ეტაპთან მიმართებაში, სხვადასხვა დაავადებასთან მიმართებაში, ერთმანეთთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ მათ საინტერესო ბალანსი აქვს თხოვმე ერთმანეთთან და მცირედი დისონანსიც კი აქვს რაღაცა სიტუაციებს აყალიბებს, ესე რომ თან სერიოზულია და თან ძალიან საინტერესო. სწორედ სერიოზული და საინტერესო რომ არის, ქალბატონო მაკა, იმიტომ საუბრობთ ჩვენ ამაზე სისტემატურად. ცხადია, თემა სხვადასხვა წახნაგიდან შემოვლით ხოლმე, თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი სათქმელი, რაც საერთაშორისო ცოდნაზე დაფუძნებით, საერთაშორისო გამოცდილებაზე დაფუძნებით და ჩვენი დარგის გამოცდილებიდან გამომდინარე არის აქტუალური ჩვენი საზოგადოებისათვის. ერთია, როდესაც ვლაპარაკობთ ჰორმონებზე, მაგრამ მათ შორის მაინც გამოვყოფთ ერთ კონკრეტულ ბრალდებულს ხოლმე. ჩვენ არასოდეს ვამბობთ, რომ ერთმა პრობლემამ შეიძლება განსაზღვროს მაგალითად უნაყოფობა და მხოლოდ ერთია მიზეზი. ბევრია მიზეზი და ქალბატონი მაკა ამის შესახებ ბევრჯერ საუბრობს ხოლმე ჩვენთან გადაცემაში. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ აქტუალობის თვალსაზრისით, რომელი ჰორმონი შეიძლება იყოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რაზედაც აქამდე ნაკლებად საუბრობდით, შეიძლება ფართო საზოგადოებამ არ იცოდეს და მე გარკვეულ მინიშნებასაც მივცემ საზოგადოებას, ჩვენს წარმოდგენაში რატომღაც ლაქტაციასთან, რძის გამომუშავებასთან, ბუნებრივ კვებასთან არის დაკავშირებული და რატომღაც მხოლოდ და მხოლოდ ერთი სქესის ადამიანთან არის ასოცირებული, იმიტომ რომ თუ არა ქალს, ვის შეიძლება ლაქტაცია უკავშირდებოდეს. ამ დროს ის ჰორმონი, რომელზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, როგორც ბრალდებულზე, შეიძლება საყურადღებო იყოს ნაყოფიერების თვალსაზრისით, როგორც ქალის, ასევე მამაკაცის შემთხვევაში. რაზე საუბრობთ, ნადია? რაღაც მინიშნებები მქონდა, მაყრამ მოდით განუმარტოთ მაყურებელს. აი ეს მთავარი ბრალდებული ჰორმონი, რომელსაც თქვენ ახსენებთ, გახლავთ პროლაქტინი. ეს არის ჰორმონი, რომელიც თავის ტვინში გამომუშავდება. ეს იგი თავის ტვინში ჩვენ გვაქვს ენდოკრინული ჯირკვლები, ეს არის ჰიპოთალამუსი და ჰიპოფიზი, რომლებიც დირიჟორობენ პრაქტიკულად მთელს ენდოკრინულ სისტემას და აი ამ სისტემაში გამომუშავდება პროლაქტინი, რომელიც გავლენას ახდენს ფიზიოლოგიურად სარძევე ჯირკვლების მომწიფებაზე, როგორც თქვენ ახსენეთ, ლაქტაციის პროცესზე, რამდენადაც სარძევე ჯირკვალში ორსულობის დროს უზრუნველყოფს იმ აუცილებელი ნივთიერებების მომარაგებას, რომელიც საჭირო არის დედის რძის წარმოქმნისთვის, ანუ გულისხმობ რძის ცილებს, ნახშირწყლებს, ცხიმებს და ასე შემდეგ. თუმცა, როდესაც ეს ჰორმონი პათოლოგიურად იმატებს და არა ფიზიოლოგიურად, იმიტომ რომ ფიზიოლოგიურად ბევრი მიზეზი არის, გამოც შეიძლება მოიმატოს, მათ შორის ორსულობა და ლაქტაცია მთავარი მიზეზებია. როდესაც პათოლოგიურად რაღაც პათოლოგიის გამო იმატებს ჰორმონი პროლაქტინი, ის ნამდვილად განაპირობებს რეპროდუქციული ფუნქციის დარღვევებს, როგორც ქალებში, ისე მამაკაცებში. ქალებში ეს ძირითადად გამოვლინდება არარეგულარული მენზესით, ოლიგომენორეით ან ზოგჯერ ამენორეით, ასევე ეს შესაძლებელია იყოს იშვიათად, მაგრამ
გალაქტორია, არა დაკავშირებული ზუდუტიკებასთან, არამედ ესე ვთქვათ, სპონტანურად რძის დინებას არძავაჯირკლებიდან და უშვილობა. Мамакацепшит мсгавсат калебиса შესაძლოა იშვიათად, მაგრამ განვითარდეს გალაქტორია, რაც არ უნდა გასაკვირიეს იყოს. ასევე რძე იყოს მამაკაცის შემთხვევაში პროდუქტი, რომელსაც ის ესე ნაკადად კარგავს, ასე ვთქვა. კი ბატონო, და ეს ძალიან უცნაურად მიიჩნევა, რა თქმა უნდა, გაუგებარი არის მამაკაცისთვისაც, ოჯახისთვისაც, თუმცა ეს ჰორმონ პროლაქტინი სიჭარბესთან არის დაკავშირებული. თუმცა უფრო ნაკლებ დრამატული გამოვლინება შესაძლებელია იყოს ლიბიდოს დაქვეითება, სექსუალური ფუნქციის დაქვეითება მამაკაცებში და ასევე უშვილობა. და ეს ძალიან კარგად და მარტივად შეიძლება ჩვენ დავადიაგნოსტიროთ მარტივი ლაბორატორიული კვლევით და სწორი მკურნალობით ეს პროცესები მთლიანად შეგრძელებადია. მე შეგნებულად დაგისვით ეს კითხვები, ქალბატონებო, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენ სხვა ფორმატში ხვდებოდით ერთმანეთს და ხვდებოდით ჩვენს კოლეგებს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ საერთაშორისო სამეცნიერო ღონისძიების ფარგლებში, რომელიც საქართველოს მეტაბოლიზმი, ენდოკრინოლოგიის და მეტაბოლიზმის ასოციაციამ დაგეგმა, ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა როგორც ქართველი, ასევე უცხოელი კოლეგების პოზიცია ამ საკითხებთან დაკავშირებით. და ვიდრე ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, ჩვენ გვაქვს საშუალება მოვუსმინოთ ჩვენს სტუმრებს და შემდეგ გავაგრძელოთ უკვე მშელობა. პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ენდოკრინული დარღვევაა, რომელიც ქალების დაახლოებით 10%-ში ვლინდება. პრობლემამ შეიძლება გავლენა იქონიოს შვილოსნობაზე. დღევანდელ გამოსვლაში მე წარმოვადგენ უახლესი ინფორმაცია. გენეტიკური ფაქტორების გათვალისწინება მსგავსი პრობლემის მქონე ქალებში, როგორი უნდა იყოს მიდგომა როგორც რეპროდუქციულ, ასევე პოსტმენოპაუზურ პერიოდში. ოპერაცია ფეხმძიმობის პერიოდში თუ მშობიარობის შემდეგ, ეს კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია იმ ქალებისთვის, რომლებსაც ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნის დიაგნოზი ორსულობის დროს დაუსვეს. საუბარია მხოლოდ ადრეულ სტადიაზე, რადგან სხვა შემთხვევაში, როდესაც პროცესი არის აგრესიული, ქირურგიული ჩარევა დაუყოვნებლივ გატარება. როდის უნდა გავაკეთოთ ოპერაცია, მშობიარობის შემდეგ თუ ფეხმძიმობის მეორე ტრიმესტრში? ბოლო 30 წელია მე ამ საკითხზე ვმუშაობ. წინაცრებთან შედარებით სამედიცინო მიდგომა შეიცვალა. თუ კი ადრე ოპერაცია უხშირესად კეთდებოდა მშობიარობის შემდეგ, პრაქტიკა და გამოცდილება აჩვენებს, რომ ქირურგიული ჩარევა ახლა ფეხმძიმობის მეორე ტრიმესტრში ხდება, რადგან გართულების რისკი ნაკლებია. შეიცვალა ქირურგიული მიდგომაც. ადრე რეკომენდაცია იყო ფარისებრი ჯირკვლის სრული ამოკვეთა. თანამედროვე მიდგომა კი ფარისებრის ნაწილობრივ რეზექციას ემხრობა. რის შემდეგაც ქალების უმრავლესობას არ სჭირდებათ ჰორმონოთერაპია. მე ვურჩევდი ქართველ ექიმებს, კარგად შეისწავლონ უახლესი კვლევები, გაანალიზონ, იხელმძღვანელონ საერთაშორისო დაღიარებული გზამკვლევებით და მოარგონ ის ქართულ რეალობას. კარგი იქნება, თუ ქართული მონაცემები დამუშავდება, რაც დაეხმარებათ დარგის სპეციალისტებს სწორად წარმართონ მკურნალობა. მე ვფიქრობ, ჩვენ მომაყურებელმა ალბათ მიაქცია ყურადღება, რომ ჩვენი კოლეგების დამოკიდებულება არის ჯერ ერთი ძალიან პატივისცემით ახსავსე ქართველი კოლეგების მიმართ და მეორე მნიშვნელოვანი სურვილი გაუზიარონ საკუთარი გამოცდილება, ხშირ შემთხვევაში ათეული წლების მანძილზე დაგროვილი და ალბათ მაყურებლისათვის საინტერესო და საგულისხმო იქნებოდა მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის ონკოლოგიური პრობლემების შემთხვევაში როგორ აღარ ელოდებიან მშობიარობას და თუ საჭიროება არის ჩარევა ხდება
უკორსულობის პროცესში და აქეთკენ მიდის მედიცინა, იმიტომ რომ მედიცინა მოემზადა ამისთვის, რომ ასეთი გადაწყვეტილებები მიიღოს. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სწორედ აი ამ ღონისძიების ფარგლებში მიღებულ ცოდნაზე, მიღებულ გამოცდილებაზე და ურთიერთგაზიარებულ ცოდნაზე. რეპროდუქციის ჭრილში, ქალბატონ მაკა, როდესაც იგივე პროლაქტინზე ვსაუბრობთ, პროლაქტინის გავლენა, ვთქვათ, ნაყოფიერებაზე, როგორც ქალის, ასევე მამაკაცის, რომელ ასაკში ვლინდება? როდესაც ის გადაწყვეტს, რომ შვილი ჭირდება და შვილი უნდა გააჩინოს და დადგა ეს ეტაპი, თუ ეს ზემოქმედება გაცილებით ადრე იწყება და შედეგებს სწორედ იმ მომენტში აღმოვაჩენთ ხოლმე, როდესაც შვილოსნობის ასაკი დგება? რასაც გულისხმობთ, იცით რა შეესაქმე? ერთ ფრაზას ვიტყვი. ენდოკრინული ნაწილის ძიებისას უნაყოფობის კვლევის ალგორითმის ერთ-ერთი პირველი, რასაც ვიკვლევთ, ეს არის პროლაქტინი. ეს უკვე გასაგებს ხდის მის როლს, ასე თუ ისე. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ცხოვრების სხვა ეტაპზე ის შეიძლება მომატებული არ იყოს. მარტივი მიზეზის გამო, გარდა სტრუქტურული მიზეზებისა, მას ფუნქციური მიზეზებიც აქვს, იმიტომ რომ ერთ-ერთი სტრეს ჰორმონია, სტრესზე ორიენტირებული და რომელ ადამიანს სტრესის როგორი ზღურბლი აქვს, ეს ცოტა რთული დასადგენია, ხო სწორია? უბრალოდ ფერტილურ ასაკში, ანუ რეპროდუქციულ ასაკში ამის ხშირი გამოვლენა, ჯერ ერთი მიზნობრივი კვლევა უკვე ახსენე და მეორეც ერთი უკვე მიზნობრივი კვლევების შირო მონაწილეობ შეიძლება ინციდენტალურად შემთხვევით აღმოაჩინო, რომ ეს პრობლემა ამ კონკრეტულ ადამიანებს აქვთ. მაგრამ შეიძლება მას ქონდეს ასევე სიმპტომები, ამ ადამიანმა არ უწოდეს, რომ ეს შეიძლება პროლაქტინის მატების სიმპტომი იყოს, როგორიც არის თავის ტკივილი, ხედველობის დაუარესების ელემენტები, მაგალითად მენსტრუაციის წინა პერიოდში უფრო წარმოჩინება ანალოგიური სიმპტომების, ძუძუს ტკივილი, მასტოდინია ჰქვია, მასტალგია ჰქვია, იმ გასაგები მიზეზების გამო, რაც ბრძანა ნათია, და ქალებში ხშირად ეგრეთ წოდებული ანოვულაცია, ოვულაცია ეს ერთ-ერთი მარკერია, რომ ამ კვერცხუჯრედ შეუძლია მომწიფება და ამ თვალსაზრისით პრობლემა არა აქვს და პროლაქტინი შეუძლია, რომ აქ პრობლემა შექმნას. რა თქმა უნდა, ბევრ სხვა, როგორც თქვენ ბძანეთ ბრალდებულთან ერთად, რომელიც თავის ტვინშია, იქ უამრავი სერიოზული ბმა არის, რაც საკვერცხემდე მიიყვანს პროლაქტინს, მაგრამ დიახ, ერთ-ერთ მიზეზად ისიც მოიაზრება. ეს არ ნიშნავს, რომ სქესობრივი მომწიფების პერიოდში შეიძლება პროლაქტინი პრობლემა არ იყოს, ხშირად არის, იმიტომ რომ გარდატეხის ასაკი, პუბერტატი, ერთ-ერთი სტრეს პერიოდია საერთოდ. ძალიან ბევრი სტრესორის გზაჯვარედინი ასაკობრივი და პროლაქტინი აქაც ხანდახან როლს თამაშობს. შეიძლება გვიან ასაკში, ინვოლუციის პერიოდში, ყველა პერიოდში. და ხანდახან შეიძლება სერიოზულ პრობლემად მოევლინოს, თუ ის ასოცირდება თავის ტვინში სტრუქტურულ ცვლილებებთან, მის ავტომატურ გამომუშავებასთან და ეგრეთ წოდებულ სიმსივნურ პროცესთან. ცოტა უცნაური სიმსივნეა პროლაქტინომა საერთოდ თავის არსით, იმიტომ რომ ის იმ უჯრედების ზრდის ხარჯზე შედგება ხოლმე და ჩამოყალიბდება, რაც პროლაქტინს გამოიმუშავებს და შვენივრად ემორჩილება საკორექციო მედიკაციას, განსხვავებით თქვა სხვა ტიპის სიმსივნეებისგან, მაგრამ მაინც ძალიან ყურადსაღებია ზომის მიხედვით, მდებარეობის მიხედვით, კლინიკური გამოვლენების მიხედვით. ერთ დავძენ, რადგან ურსულობა გარკვეულწილად მეც მეხება, პროლაქტინი და ზრდის ჰორმონი, აი ჰიპოფიზის ცენტრალური ენდოკრინული ჯირკვლის ისეთ უბნებში გამომუშავდება ერთი ტიპის უჯრედებში, რომ სტრუქტურულადაც გავს ერთმანეთს და პარალელური გამომუშავება, დეფიციტი მისთვის დამახასიათებელია, პარალელური პრობლემები. აი ორსულობის დროს, იმიტომ რომ ზრდის პროცესები, ზრდა რა არის, უნდა გაიზარდოს ნაყოფი დედის ორგანიზმში. ამიტომ ყველა ზრდის ფუნქციონალური პარამეტრი გააქტიურებულია და ჰიპოფიზის ეს ადგილი 70%-ით მატულობს მოცულობაში და იმ კატეგორიას, ვისაც
პრობლემურია ეს უკვე. Თვითონ ორსულობამ შეიძლება ბიძგი მიცეს პრობლემას. ამიტომ დიახ, ორსულობაც ერთ-ერთი სტრეს პერიოდია, როდესაც გარდა იმისა, რომ ლაქტაციისთვის ემზადება პროლაქტინი, შეიძლება ვთქვათ, ორსულობამაც თავის ავტომატიზმი დაუმატოს ამ პროცესს. როდესაც ჩვენ საუბრობდით ვთქვათ, აი ამ საერთაშორისო ღონისძიების ფარგლებში, ცოდნის გაზიარებაზე. აი პროლაქტინთან დაკავშირებით სიჭარბე პროლაქტინის, ქალბატონ მამაკამ ძალიან კარგად მიანიშნა ახლა ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვეულებრივი თავის ტკივილი და ხედველობის ვთქვათ დაბინდვაც კი შეიძლება იყოს ის ნიშნები, რომელმაც გვაფიქრებინოს პროლაქტინის სიჭარბეზე. მაგრამ თუ ვიტყვით ქალისა და მამაკაცის შემთხვევაში პროლაქტინის მომატება როგორ შეიძლება ვიეჭოთ, ძალიან კარგი იქნება თუ ჩამოვაყალიბეთ რამდენიმე ნიშანს, რომლითაც თუნდაც მშობელი, თუნდაც ოჯახის უფროსი წევრი, თავად ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც როგორც ქალბატონმა მაკამ ბრძანა, აი ფერტილობის ასაკში, ანუ შვილოსნობის რეპროდუქციულ ასაკშია, ხო? რა ნიშნებით შეიძლება იყოს ეს მდგომარეობა საყურადღებო და როგორ შეიძლება ეს საყურადღებო ნიშნები გამოიჩინოს ქალისა და მამაკაცის შემთხვევაში? და ამოვიცნოთ რა საკურველი ეჭვი იტანონ. იმიტომ რომ უკვე მე ამოცნობა, დიფერენცირება, დიაგნოზი და ეს ექიმის საქმეა. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ფართო საზოგადოებამ, როგორ შეიძლება ეს ცოდნა გამოიყენოს. კი ბატონო. ქალბატონებში ეს არის არარეგულარული მენსტრუალური ციკლი, როგორც უკვე აღნიშნეთ. ასევე ესე იგი გალაქტორია, ანუ რძის დინება სპონტანური, რომელიც არ არის დაკავშირებული მშობიარობის შემდგომ და ძუძუთი კვების პერიოდთან. ეს შესაძლებელია იყოს ესე იგი თავის ტკივილი, თუ კი გამოწვეული არის ესე იგი პროლაქტინომით, ანუ ჰიპოფიზის კეთილთვისებიანი უხშირესად, მაგრამ სიმცინური წარმონაქმნით, რომელიც იწვევს ზეწოლას ირგვლივ მდებარე ქსოვილებზე. ასევე ეს შესაძლებელია იყოს ზუსტად აი ჰიპოფიზის წინ მდებარეობს ხედველობის ჯვარედინი და სწორედ აი ზეწოლა ხედველობის ჯვარედინზე შესაძლებელია გამოიწვიოს ჰემიანოფსია, ანუ ხედველობის ველის შევიწროება, ხედველობის დაბინდვა, ხედველობის პრობლემები და შესაძლოა ეს იყოს ერთ-ერთი პირველი მიზეზი, რის გამოც პაციენტმა მიმართოს საერთოდ ოფთალმოლოგს და არა ენდოკრინოლოგს ან ასე ვთქვათ რეპროდუქტოლოგს. ქალბატონებში ძირითადად ეს არის აი ეს ნიშნები და სიმპტომები, რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციონ და თავიდანვე ჯობია ექიმთან კონსულტაციის გავლა. მამაკაცებში ეს არის უკაცრავად ნათი ჩაგერთვებით, ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ თვალის სიმპტომები შემაწუხებელია, მაინც არ უნდა დავიწყდეთ დღევანდელი ჩვენი საუბრის შინაარსი, იმიტომ რომ ამის შესახებ ქალბატონ მამაკამაც ბრძანეთ და თქვენ ხაზი გავსვით, რომ შესაძლოა ეს სიმპტომები იყოს წამყვანი და შემაწუხებელი, რამაც მიიყვანოს ოფთალმოლოგთან, მაგრამ მიუხედავად ამისა არ დაავიწყდეს იმის შესაძლებლობა, რომ შეიძლება პროლაქტინის დონის მომატებამ გამოიწვიოს და განაპირობოს ეს ყველაფერი. კი ბატონო. Ну, გარდა იმისა, რაც ახლა ჩამოთვალეთ, შედარებით ნაკლებად ჩანს და შეიძლება პაციენტმა ეს ვერც იგრძნოს, მაგრამ ქალისას კი ეს ჰორმონების დონე ქვეითდება, ესტროგენების დონე და ესტროგენების დაქვეითებასთან ერთად დამახასიათებელი არის ძვლის მასის კარგვა, რაც უბრალოდ ესეთ რეპროდუქციულ ასაკში არ ვლინდება, თუ სპეციფიკურ კვლევას არ ჩავატარებთ და ამას პაციენტი ვერ მიაქცევს ყურადღებას, თუმცა უკვე როცა ქიმთან მიდის, შეიძლება უფრო დეტალური კვლევით გამომჟღავნდეს. მამაკაცებში ეს არის სექსუალური ლტოლვის, ანუ ლიბიდოს დაქვეითება, შეიძლება იყოს ერექციული დისფუნქცია, შეიძლება იყოს უშვილობა, როგორც მამაკაცებში, ისე ქალებში და ასევე თავის ტკივილი და გალაქტორია, რომელიც აღნიშნეთ და ძალიან უცნაური და წარმოუდგენელიც კი შეიძლება იყოს კაცისთვის, რომ კერდიდან შეიძლება რძე მოდიოდეს, მაგრამ ესეთი სიმპტომები შეიძლება გამოიწვიოს. უშვილობის ერთ-ერთი, როგორც ქალბატონ მამაკამ აღნიშნა, ერთ-ერთი პირველი, რომელსაც უშვილობის შემთხვევაში ვიკვლევთ და ასე ვთქვათ, ვეძებთ ხომ არ არის ჰიპერპროლაქტინემია, იმიტომ რომ აი ქალებში თუნდაც ნორმალური მენსტრუალური ციკლით შესაძლებელია მაინც პროლაქტინის მაღალმა დონემ გამოიწვიოს მეორე ფაზის ლუთეინური ფაზის დისფუნქცია და განაპირობოს უშვილობა პროგესტერონის დეფიციტის გამო. ამიტომ ამას რეპროდუქტოლოგებიც დიდ ყურადღებას აქცევენ ჩვენც, რომ თუნდაც ნორმალური მენზესის მქონე ქალებში შესაძლებელია მსუბუქი ჰიპერპროლაქტინემია იყოს უშვილობის გამომწვევი მიზეზი.
მეგზადაგზა ჩავრთავ ხოლმე სხვა ბრალდებულებსაც. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ბრალდებებზე, ყველა დარგს აქვს თავისი გამოცდილება და დამეთანხმებით კოლეგებო, დღევანდელმა მედიცინამ ძალიან კარგად იცის რომ რეპროდუქციულ სისტემაზე, გამრავლების სისტემაზე ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს ადამიანის სხეულის მასა, სხეულის მასის ინდექსი და მე ჯიუტად გავიმეორებ, ისევე როგორც კოლეგებთან საუბარში ეს თქვი, განსაკუთრებით მგრძნობიარე ორგანიზმი არის ენერგიის ბალანსის მიმართ. ანუ რამდენი მივიღე, რამდენი დავხარჯე და ამ მდგომარეობაზე ორგანიზმი რეაგირებს მწვავედ, დაუყოვნებლივ, ახლავე და განსაკუთრებით რეაგირებს თურმე რეპროდუქციული სისტემა. უამრავი კვლევა ამას უკვე ადასტურებს, 2020 წლიდან გამოქვეყნებული ყველა მასალა განსაკუთრებით. ამიტომ გვაქვს თუ არა პასუხისმგებლობა, როდესაც ოჯახში ბავშვებს კვებავთ, როდესაც მოზარდებს კვებავთ, იმიტომ რომ მათთვის ეს ჰორმონული ქარიშხალი სწორედ აი ახალი დაწყებულია, ან ეს არის იწყება. ჩვენი ვიქტორინა არის რეკომენდაციები ოჯახისთვის, რომელთაც სჭირდებათ ამ პასუხისმგებლობის გააზრება, როგორი უნდა იყოს მოზარდის ოპტიმალური კვება. მოზარდის ადეკვატური კვებისთვის მიღებული და დახარჯული ენერგია ერთმანეთს უნდა შეესაბამებოდეს. ამასთან, მიღებული საკვები უნდა აკმაყოფილებდეს მოზარდის ორგანიზმის მომატებულ მოთხოვნილებას. მოზარდის მაღალი აქტივობა და საოფლე ჯირკვლების მუშაობის თავისებურება ზრდის მოთხოვნილებას წყალზე, მაგალითად 3-3.5 ლიტრამდე. წყალი დავლიოთ ჩამამდე, საშუალოდ 20 წუთით ადრე. მოზარდებში განსაკუთრებით სახიფათოა კვების თვითნებური შეზღუდვა და მით უფრო შიმშილი. დაუშვებელია შეზღუდული კვების ფონზე ტონუსის ასამაღლებლად კოფეინის შემცველი პროდუქტების, ენერგეტიკული თუ ალკოჰოლური სასმელების გამოყენება. დღიური კვება უმჯობესია იყოს დანაწევრებული 3 ძირითადი და 2 ხემსი. აუცილებელია ბოსტნეულის და ხილის სისტემატური მოხმარება. დღეში სულ ცოტა 300-400 გრამი. რძის ნაწარმი მოზარდის ყოველდღიური რაციონის განუყოფელი ნაწილია, თუ მოზარდს არ აქვს დადგენილი ლაქტოზის აუდამლობა. საკვები ნივთიერებების უკეთ შესათვისებლად აუცილებელია წვნიანი კერძები, მიუხედავად იმისა, რომ მოზარდებს ხშირად არ უყვართ. მოზარდმა არ უნდა გამოტოვოს საუზმე. ბოლო კვება სასურველია მიირთვას დაძინებამდე 3-4 საათით ადრე. თუ მოზარდი ვარჯიშობს, დაუშვებელია წყლის შეზღუდვა. პირიქით, მან უნდა გაზარდოს მოხმარებული წყლის რაოდენობა. გამოიყენოს ნატურალური ხილის წვენიც. დაუშვებელია შიმშილი ვარჯიშის შემდეგ. უმჯობესია ხემსი, ბოსტნეული და რომელიმე ცილოვანი პროდუქტი, მაგალითად რძის ნაწარმი, ან თევზი, ან კვერცხი, ან მოხარშული ხორცი. ძილის წინ ვარჯიში შეიძლება მოზარდის ძილის დარღვევის მიზეზი გახდეს. ეკრანზე დამოკიდებულება განსაკუთრებით ძილის წინ ზრდის ძილის დარღვევის რისკს. მოზარდებში ძილის დარღვევა ჭარბი წონის და სიმსუქნის მიზეზი ხდება. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. გავაგრძელოთ კოლეგებო საუბარი. ქალბატონ მაკა, რეპროდუქციული ფუნქცია და ის მოსაზრება, რაც ახლა მე ცადე მაყურებელს გავახსენე ჩვენი გადაცემიდან, რომ ხშირად ესმის მოზარდთა კვება და ზოგადად სხეულის მასა, მასის ინდექსი, ენერგიის ბალანსი. ძალიან დამაჯერებელი, შეგნებულ და ზრდასრულ ასაკში უფრო, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ადამიანებს უჭირთ ამ პრობლემასთან გამკლავება, ესმით ყოველ შემთხვევაში. ცოტა პრობლემურია ეს საკითხი მოზარდებში. მაგრამ ეხა თუ მისმენენ ჩემი თინეიჯერი პაციენტები მშობლებთან ერთად ამ საკითხზე, სწორ ჩიჩინს მაინც ყოველთვის აქ სმენადობა, სადღა სიღრმეში მაინც, როგორც ავტორიტეტს, მშობელიც ავტორიტეტია მისთვის და ექიმი მით უმეტეს, ცდილობ რომ
სულ შთააგონო, რომ წონა სერიოზულად აისახება მიმდინარე პრობლემაზეც და სამომავლოთაც, იმიტომ რომ იქ ხდება პრაქტიკულად მოდელირება იმის, რა ტიპის ადამიანად ჩამოყალიბდება ის. ისიც კარგად მესმის, რომ ესთეტიურად მათ უნდათ უფრო ლამაზად გამოიყურებოდნენ და ამისთვის შეიძლება ძალიან ბევრი მცდელობა აქვს, მათ შორის არაჯანსაღიც. ვიტყვი მხოლოდ, რომ ქოლესტერინი, როგორც ჩვენ ეს გაგებული გვაქვს და უმრავლესობას, ყოველთვის ცუდი არ არის. მისი გარკვეული რაოდენობა საჭიროა, თუნდაც იმისთვის, სხვა ფუნქციებს არ შევეხები, რომ სასქესო ჰორმონების წარმოება მოხდეს. როდესაც ამ სფეროს ცხიმოვან მასას, მასის წილი, მოდი ესე ვთქვათ, 10%-ზე ნაკლები, ანუ ძალიან გამხდარია ადამიანი. ამ სფეროს სასქესო ჰორმონების სინთეზ უჭირს და შეიძლება შეუქცევადი პრობლემები დადგეს. პრობლემურია 30%-ზე მეტი ცხიმოვანი მასა საერთო მასაში. აქაც დიდი პრობლემები ექნება რეპროდუქციულ სისტემას. ამიტომ, როდესაც მოზარდი ჭარბწონიანია, იქ ზრდის პროცესები ისე არ მიდის, როგორც ეს ბუნებრივად უნდა მოხდეს. იქ უფრო მეტი ესტროგენია. და ესტროგენები, ქალის სასქესო ჰორმონებია, რომელიც ქალშიც და მამაკაცის ზრდის ზონებზე ზემოქმედებს. ამიტომ ცოტა უფრო პუტკუნა შეიძლება ძალიან საყვარელი ბავშვი, ბავშვობიდან რო ეჩიჩინებიან ჭამაზე და ძალით კვებავენ, შეიძლება მან ზრდა უფრო სწრაფად შეწყვიტოს. განსაკუთრებით კი გოგონებზე მაქვს საუბარი, რადგან იქ რო პირველი მენსტრუაცია მოდის, ზრდის ტემპები ისეთი აქტიური მერე აღარ არის, ვიდრე ეს ბუნებრივად იყო განსაზღვრული. და წონის კლებას ყველანაირად მივემხრობი, ოღონდ ჯანსაღი კლების ფარგლებში, იმიტომ რომ მოზარდს, მზარდი ორგანიზმს ჭირდება ცილები და ეს არ უნდა მოხდეს კვების არანორმალურ რეჟიმებში, ოღონდ კი სასურველ შედეგს მიაღწიონ. ამიტომ ვფიქრობ, რომ მოზარდობაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. აუცილებლად დაგეთანხმებით, ქალბატონ მაკა, რასაკვირველია, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რაზედაც თქვენ საუბრობთ, თავად მოზარდის და მისი შთამომავლების, აი წინდახედულებას თუ გამოვიჩნეთ პერსპექტივაში, მაგრამ ჩვენ დღეს ბევრი ბრალდებული ახსენეთ და ამ შემთხვევაში ჩვენი პასუხისმგებლობა ძალიან კორექტულად ქალბატონ მამაკა მამას ხაზი გაუსვა. აი, როდესაც თქვა, რომ შობილიც ავტორიტეტი, ექიმიც ავტორიტეტი, ანუ უფროსების პასუხისმგებლობა ამ მოდელის ჩამოყალიბებაში, რომელიც საბოლოოდ არა მარტო ერთი ინდივიდის, არამედ ხშირ შემთხვევაში მერე მთლიანად მისი ოჯახის, შვილების, ყველას კვების მოდელს და კვებით ქცევას, ჩვევას განსაზღვრავს. მაგრამ რა კი ბრალდებულებზე საუბრობთ? მარტო პროლაქტინი ხომ არ არის ბრალდებული იმაში, რასაც უნაყოფობამდე მივყავართ? ჩვენ ძალიან ხშირად ვაფასებთ ხოლმე სხვა ენდოკრინულ ჯირკვლებსაც და ვაფასებთ სხვა ჰორმონებსაც იმისათვის, რომ მათი ბრალეულობაც დავადგინოთ. რომელ ჰორმონებზეა ყველაზე ხშირად საუბარი და რატომ არის ხოლმე, რომ აუცილებლად რეპროდუქტოლოგი ხედავს იმის საჭიროებას, რომ მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია შემოწმდეს, მაგალითად და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა, ბრალდებული ნამდვილად ბევრია რეპროდუქციული სისტემის, ასე ვთქვათ, ფუნქციის დარღვევაში და ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის მოშლა, როგორც ფუნქციის გაძლიერება და ეს ჰიპერთიროიდოზი, ანუ როდესაც ფარისებრის ჰორმონები ჭარბად გვაქვს, ასევე ფარისებრის ჰორმონების დაქვეითება და ფარისებრის ფუნქციის დაქვეითება, ანუ ჰიპოთიროიდოზი, ორივე შესაძლებელია იყოს არარეგულარული ციკლის და უნაყოფობის მიზეზი. ზოგადად, ფარისებრის ჰორმონებს ძალიან დიდი როლი აქვს პრაქტიკულად ყველა უჯრედს. ანუ არ არსებობს ჩვენს ორგანიზმში უჯრედი, რომელიც მგრძნობიარე არ არის ფარისებრის ჰორმონების მიმართ და მათ შორის, რა თქმა უნდა, გამონაკლის არ წარმოადგენს რეპროდუქციული სისტემა. ძალიან მნიშვნელოვანია ფარისებრის ჰორმონები ნორმალური ზრდაგანვითარებისთვის ნაყოფის, განსაკუთრებით პირველი ტრიმესტრის პერიოდში და აი ამ ჰორმონების ნაკლებობას აქვს თავისი რისკები, როგორც ნაყოფის დაგანვითარების, ისე ქალის ურსულობისთვის და ასევე სიჭარბეს, ცოტა სხვა რისკები, მაგრამ რისკები აქვს ასევე
თიროიდოქსიკოს ორსულებში, როგორც ორსულობის მიმდინარეობის, ისე ნაყოფის დაგანვითარების თვალსაზრისით. ამიტომ რეალურად ორგანიზმი ძალიან ჭკვიანურად იქცევა ამ დროს, როდესაც ხედავს, რომ არასახარბიელო სიტუაცია არის ორსულობისთვის, ცდილობს, რომ აი ამ დროს ორსულობისგან, ასე ვთქვათ, დაიცვას ორგანიზმი და ირღვევა ხოლმე, როგორც ციკლი, ასევე ორსულობის შემთხვევები ქვეითდება და შვილოსნობა ქვეითდება. Თუმცა ეს ძალიან კარგად ექვემდებარება მკურნალობას და როგორც კი სწორი მკურნალობა მოხდება და ფარისებრის ჰორმონები ნორმალიზდება, ეს პრობლემა ქრება და ძალიან ჩვეულებრივად შესაძლებელია დადგეს ორსულობა, ციკლი გახდეს რეგულარული და ეს პრობლემები მოიხსნას. ეს მხოლოდ ქალბატონს ეხება თუ მამაკაცებს ეხება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის გავლენა? ორივეს ეხება თანაბრად და რატომღაც აი ამ რეპროდუქციულ ნაწილში ქალებზე უფრო მეტი აქცენტი გვაქვს, თუმცა ალბათ არ იქნება სწორი, რომ მარტო ქალები მოვახვედროთ აი ამ ეპიცენტრში ყურადღების და მამაკაცებშიც იგივე ჰორმონები გავლენას ახდენს, როგორც სპერმატოგენეზზე, ისე ესე ვთქვათ, სასქესო ფუნქციაზე და შვილოსნობაზე. ფარისებრი, იმიტომ ვახსენე პირველი, რომ ძალიან ხშირია ფარისებრის პრობლემები და ჩვენი პაციენტები საკმაოდ გათვითცნობიერებულები არიან. თვითონაც იტარებენ კვლევებს, ექიმთანაც მიდიან და ერთ-ერთი ძალიან მარტივად მოგვარებადი საკითხია ამ მხრივ. ასევე ქალბატონი მაკა შეეხოთ თქვენს ბრძანეთ, ქალბატონ მარი, რომ ესე იგი როგორც ნუტრიცია, ანუ თქვენი სფერო კვება და ესე იგი გადაჭარბებული კვება, ჭარბი წონა და უკიდურესი სიმსუქნე, ისევე როგორც კახექცია და სხეულის მასის დეფიციტი, ორივე შესაძლოა იყოს ესე ვთქვათ უშვილობის არარეგულარული ციკლის და ამენორეის მიზეზიც კი, ამას ქვია ჰიპოთალამური ამენორეა, რომელიც ძალიან ხშირად კომბინირებულია გადაჭარბებულ ვარჯიშთან. ვარჯიში კარგია, წონის კონტროლი კარგია, მაგრამ ზოგჯერ პაციენტებს ზედმეტი მოსდით და ესე ვთქვათ, მეორე უკიდურესობაში გადაიჭრებიან, განსაკუთრებით გოგონებთან და თინეიჯერობის ასაკში ეს ძალიან აქტუალურია და ამ დროს შესაძლოა საერთოდ შეწყდეს მენსტრუალური ციკლი და განვითარდეს ამენორეა, თუმცა ესეც ფსიქოთერაპიით, ჯანსაღიკვებით, ზომიერი ვარჯიშით გამოსწორებადია. გარდა ამისა, არის ესეთი სინდრომი, პოლიციისტური საკვერცხის სინდრომი. ეს გახლავთ საკვერცხის დისფუნქცია. საკვერცხე იმართება თავის ტვინიდან და თავის ტვინსა და საკვერცხეს შორის არსებობს ძალიან სერიოზული, ძალიან ნატიფი კავშირი და ეს კავშირი ზოგჯერ არის მოუმწიფებელი, არ არის სრულფასოვანი, არის დისფუნქციური და ამ დროს ვითარდება ეს ბალანსის დარღვევა ქალის სასქესო ჰორმონებისა და მამაკაცის სასქესო ჰორმონებს შორის და გვაქვს სიჭარბე მამაკაცის სასქესო ჰორმონების. ამ პროცესში ძალიან ხშირად 80%-ზე მეტ შემთხვევაში ჩართულია სიმსუქნე და ინსულინ რეზისტენტობა, რომელიც ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, ადგილია, რომელზეც შეიძლება ჩვენ ვიმუშაოთ სიმსუქნის და ინსულინ რეზისტენტობის დაქვეითებით, ჯანსაღი ცხოვრების წესითაც შეიძლება მენსტრუალური ფუნქცია აღადგინოთ. და ბოლოს ერთ-ერთი იშვიათ მიზეზებს შორის გამოვყოფთი თირკმელზე და ჯირკვლის თანდაყოლილ ჰიპერპლაზიას. თანდაყოლილი, იმიტომ რომ ეს არის გენეტიკურად განპირობებული. არსებობს კლასიკური ვარიანტები, როდესაც ეს ვლინდება დაბადებისთანავე და ეს სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა, თუ კი დროულად არ მოხდა მისი აღმოჩენა და მკურნალობა. თუმცა არსებობს არაკლასიკური ფორმები, რომლებიც ვლინდება უკვე მოგვიანებით, პუბერტატის პერიოდიდან და ესე იგი ვლინდება არარეგულარული ციკლით, ასევე თმიანობით, ანდროგენების სიჭარბით და ამისი აღმოჩენა და სწორი მკურნალობა ასევე აუმჯობესებს პაციენტის გამოსავალს. მე აუცილებლად უნდა მაყურებელს შევახსენო, რაზეცაც ახლავს ჩვენ საუბრობდით, რა კი ბრალდებებს ვაყალიბებთ. ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, იზღვარი, რომელიც დღეს დაინახა მედიცინა. მაგალითად, 47 კილოგრამი თუ არის ქალი და ნაკლები წონით, აღმოჩნდა, რომ რეპროდუქციული პრობლემების რისკი არის კვეთად გაზრდილი. აი, ქალბატონმა მაკამ ზუსტად მიუთითა პროცენტები ცხიმის გადანაწილების, ასევეა სხეულის მასის ინდექსით, ანუ 20-ის ქვემოთ დასაფიქრებელია და საყურადღებო ამ მდგომარეობა, ისევე როგორც 30 რო არის სხეულის მასის ინდექსი კილოგრამ მეტრ კვადრატი და ზემოთ არის საგულისხმო. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა
ის რაზედაც 2008 წლის მერე მე მაყურებელს ხო პრაქტიკულად ყოველდღე ვუყვები. Ის ღერძი, რომელსაც ქმნის ჩვენი, მაგალითად, ნაწლავ ტვინის ღერძი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მიკრობიომსა და მიკრობიოტაზე, აღმოჩნდა, რომ ასეთი ღერძი ნაწლავიდან გადის რეპროდუქციულ სისტემაზეც და დღეს უკვე ლაპარაკობთ რეპროდუქციულ პრობლემებზე, როდესაც დარღვეულია ჩვენი ორგანიზმის შიგნით მიკროორგანიზმების წონასწორობა, მათი სახეობების თვალსაზრისით და მათი პროდუქტების თვალსაზრისით. ვიქტორინა, რომელსაც ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ, კონტვის კარგად ცნობილია, უკვე ხანდაზმულია, მაგრამ აი ამ ინფორმაციას კიდევ ერთხელ გაგახსენებთ. დისბაქტერიოზის თავიდან ასაცილებლად, ჩვენს ორგანიზმში ბუნებრივად რამდენიმე მილიონი ბაქტერია ბინადრობს. ჯანმრთელ ნაწლავში მეგობარი და არამეგობარი ბაქტერიების თანაფარდობა დაცულია. ბაქტერიებს შორის წონასწორობის დარღვევის შედეგია დისბაქტერიოზი. არ დაგავიწყდეთ. დისბაქტერიოზი არის დიაგნოზი, რომელიც მხოლოდ ლაბორატორიული კვლევის შედეგად დგინდება. დისბაქტერიოზი ნიშნავს ბაქტერიების თანაფარდობის რაოდენობრივ და თვისობრივ ცვლილებას. გახსოვდეთ, დისბაქტერიოზის ყველაზე ხშირი მიზეზი ანტიბიოტიკების არარაციონალური გამოყენებაა. ბაქტერიების ნორმალური ფლორის შენარჩუნება უფრო ადვილია, ვიდრე აღდგენა. შესაბამისად, დისბაქტერიოზის პროფილაქტიკა უფრო მარტივი და გონივრულია, ვიდრე მისი მკურნალობა. სწორედ ამიტომ დაუშვებელია ანტიბიოტიკების თვითნებური მოხმარება, ანტიბიოტიკის დოზის და მკურნალობის ხანგრძლივობის დარღვევა, ანტიბიოტიკების გამოყენება სიცხის დამწევად, ვირუსის წინააღმდეგ, დაავადების პროფილაქტიკისთვის. აგრეთვე დაუშვებელია პრობიოტიკების და პრებიოტიკების მიღება ექიმის დანიშნულების გარეშე. განსაკუთრებული ყურადღება გმართებთ, თუ გაქვთ ფაღარათი აშკარა მიზეზის გარეშე. გაგიგრძელდათ დიარეა, შეგაწუხათ ყამზობა, გაქვთ საერთო სისუსტე, დაღლილობის შეგრძნება და სხვა. გაითვალისწინეთ, მეგობარი ბაქტერიების შესავსებად შეიძლება გამოიყენოთ საკვები, მაგალითად მაწონი, ტრადიციული მეთოდით დამზადებული მწნილი. თქვენი ნაწლავის მდგომარეობის შესაბამისად მეგობარი ბაქტერიების საკვებად გამოიყენეთ: რძის ნაწარმი, პარკოსნები, ხახვი, ნიორი და სხვა. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. როდესაც ჩვენ საუბრობთ გამოცდილებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც დღევანდელმა ჩემმა სტუმრებმა უკვე ბრძანეს. ქალბატონი მაკაც და ქალბატონი ნათიაც საუბრობდა იმ ბრალდებულებზე, რომელთა დამსახურებით ჩვენ აღმოჩნდებით ზღვართან უნაყოფობისა. და ეს ეხება როგორც ქალს, ასევე მამაკაცს და ხშირ შემთხვევაში ეს ცვლის ქალის და მამაკაცის ცხოვრებას, არა მხოლოდ ხშირ შემთხვევაში მთლიანად ოჯახის ცხოვრებას ცვლის და დამოკიდებულება იცვლება ყველაფრის მიმართ. როდესაც ჩვენ საუბრობთ გამოცდილებაზე, მე მინდა გაგიზიაროთ ის ინფორმაცია, რომელიც კოლეგებს გაუზიარე ამ შეხვედრის დროს, და ეს ინფორმაცია ნაწილობრივ ვფიქრობ თქვენთვის ცნობილია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ძალიან ხშირად საუბრობთ, მაგრამ ახლა როდესაც თქვენ ვიქტორინას ისმენდით, საგულისხმოა მაგალითად დარღვეული წონასწორობა, რომელიც ჩვენს ორგანიზმში არა მარტო მიკროორგანიზმებს შორის ურთიერთობას განსაზღვრავს, არამედ მათ ურთიერთობას ჩვენთან და მათი დამსახურებით ჩვენს ორგანიზმში განვითარებულ დაავადებებს. აღმოჩნდა კიდევ უფრო საპასუხისმგებლო კვება, იმიტომ რომ ერთი მხრივ კვება და ჭარბი კვება, ერთი მხრივ კვება და დეფიციტური კვება, ორივე უკიდურესობა რეპროდუქციულ სისტემას დააზარალებს, როგორც ქალის, ასევე მამაკაცის, და მეორე მხრივ აღმოჩნდა, რომ კვება ცვლის მიკრობიომსა და მიკრობიოტას. ამიტომ ასეთ მდგომარეობას დიეტით განპირობებული დისბიოზი, ანუ წონასწორობა დარღვეული ბიოცენოზი, ანუ როდესაც ჩვენს ორგანიზმში ჩვენსა და მიკრობებს შორის ურთიერთობა იცვლება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ არასწორად შევარჩიეთ საკვები პროდუქტები. რასაკვირველია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ადამიანის შემთხვევაში ერთნაირად არის რისკები გასათვალისწინებელი, მაგრამ რისკი საერთოა და რისკი გულისხმობს რამდენიმე პრინციპის გააზრებას. ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ
ვფიქრობთ, ყველა ადამიანის შემთხვევაში ინდივიდუალურად მორგებულ კვებით რეკომენდაციებზე და ასეც არის ჩვენ პერსონალიზებულ მედიცინაზე, ამიტომ ვლაპარაკობთ. მაგრამ არის რამდენიმე წესი, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ჯიუტავთ საუბრობთ ხოლმე. ეს ტიპში შემთხვევით არ ჩნდება ჩვენს რეკომენდაციებში. ეს არის ერთგვარი სიმბოლო, როგორ ნაწილდება დღიური რაციონი. და მე გაგახსენებთ, რომ 2011 წელს შეიქმნა ეს რეკომენდაცია და 2011 წელს თარგმნე თუ არა იმ დღიდან ჩვენი გადაცემის განუყოფელი ნაწილია. როდესაც ვლაპარაკობთ საკვებ ჯგუფებზე, გულისხმობთ იმას, რომ სწორედ კვებით დარღვევებთან დაკავშირებულ რისკებს შევამცირებთ მინიმუმამდე, ბოლომდე ვერ აღმოფხვრით, მაგრამ მინიმუმამდე შევამცირებთ თუ დღიურ რაციონს ისე დავგეგმავთ, რომ ნახევარი მაინც იყოს ბოსტნეული და ხილი, ყოველთვის ბოსტნეულის ცოტა მეტი უპირატესობით. და მეორე ნახევარი იყოს მარცვლეული, ბურღულეული, ცილოვან კომპონენტთან ერთად. საგანგებოდ გამოვყოფ რძის ნაწარმს, ყოველთვის ასე არ ვიქცევი, მაგრამ ამჯერად ეს ძალიან ჭირდება რეკომენდაციებისათვის და საგანგებოდ გამოვყოფ ამ პროდუქტებს და თუ მარტივად შევაჯამებთ, აუცილებლად გეტყვით. სულ ცოტა 5 ჯგუფის, სულ ცოტა 5 ფერის პროდუქტი უნდა იყოს ჩვენს კვების რაციონში და აი ეს ყველაფერი როგორ აისახება რეპროდუქციულ ფუნქციაზე, მოდით ეს ვთარგმნოთ საკვების ენაზე. თუ საკვების ენაზე ვთარგმნით, როგორ წესი ასე ვიქცევით ხოლმე და ჩემი ფუნქცია ძირითადად თარჯიმის ფუნქცია, ანუ ორგანიზმის საჭიროებები საკვების ენაზე ვთარგმნოთ და შემდეგ საკვები ვთარგმნოთ ორგანიზმის ენაზე. ყვითელ ზონაში ჩემი მოხვედრა ნიშნავს იმას, რომ სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. და დღევანდელი მედიცინა ამბობს, ყველა პროცესირებული, ყველა რაფინირებული, უკიდურესად ტექნოლოგიურად დამუშავებული, დანამატებით ძალიან გამდიდრებული, რაც მთავარია ტექნოლოგიური წესით მიღებული, ეგრეთ წოდებული ნახევრად გამყარებული, ან უკიდურესად გამყარებული ჰიდროგენიზებული ცხიმები. რართული სახელები ჩამოთვალე, მაგრამ ეს ყველაფერი ნიშნავს ყოველდღიურ რეალობაში, მაგალითად დუღარეცხემში მომზადებულ არაერთ არამედ რამდენიმე პროდუქტს. ეს ნიშნავს ეგრეთ წოდებული მცენარეული კარაქის, რომელიც ბუნებაში არ არსებობს, სისტემატურ გამოყენებას. ეს გულისხმობს უკიდურესად გასუფთავებული, საკვები ნივთიერება მოცილებული პროდუქტების სისტემატურ გამოყენებას. ერთხელ თუ ასეთი რამ შევჭამეთ, ორგანიზმი რასაკურველია ასეთ დიეტურ ცოდვას გვპატიებს. თუ ერთხელ რაღაც შეგოშალა, ამის გამო რეპროდუქციული ფუნქცია არ ირღვევა. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ მდგომარეობაზე, როდესაც ასეთი პროდუქტები ჩვენი ყოველდღიური რაციონის განუყოფელი ნაწილი რჩება და რაც მთავარია ხდება და რჩება ჩვენს რაციონში მყარად, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში არსებობს რეკომენდაციები, რომელიც ჯერ კიდევ 2000-იანი წლებიდან მოქმედებს, რომ წყალი გამოვიყენოთ მაგალითად დაშაქრული სასმელების ნაცვლად, რომ ენერგეტიკული სასმელების ნაცვლად ისეთი საკვები პროდუქტები გამოიყენოთ, რომელიც თავად შემადგენლობით მოგვანიჭებს ტონუსს და გაგვიძლიერებს სასიცოცხლო რესურსებს. როდესაც ვლაპარაკობთ უკიდურესად გაწმენდილი, ძალიან ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლების გამოყენებაზე, ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ დიახ, ამაც შაქრები ქვია, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყლეს, რომ რძეც შაქარია, ხილიც შაქარია და მათი სწორი გამოყენება, მაგალითად ტექნოლოგიურად მიღებული შაქრების ნაცვლად, იქნება ძალიან კარგი არჩევანი ორგანიზმისთვის და რეპროდუქციული სისტემისთვის. რატომ? იმიტომ რომ ფუჭი კალორიები, რომელიც ერთი მხრივ კალორიულ დატვირთვას უზრუნველყოფს, მაგრამ არ აღმარაგებს ჩვენ ორგანიზმს საკვები ნივთიერებებით, არის ყველაზე მაღალი რისკი ზონა კვებისათვის, რომელიც აუცილებლად აისახება როგორც ქალის, ასევე მამაკაცის რეპროდუქციულ სისტემაზე. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ასეთი ტიპის საკვები არღვევს არამარტო ორგანიზმის, ჩვენი ადამიანის წონასწორობას, არამედ ჩვენი ორგანიზმის ბინადრების, მიკროორგანიზმების სახეობათა შორის წონასწორობას და აქედან იწყება მეორე პრობლემები. დისკომფორტი მუცელში, რომელსაც ვერ ვარქმევთ სახელს, ვერც ტკივილს და ვერც ლოკალიზაციას მიუთითებთ, მეორე დაჭიმული ნაწლავი, მოგვიანებით შეიძლება ყურყური და გაზების დაგროვება, დისკომფორტი, რომელიც საკვების შერჩევასთან მიგვიყვანს ხოლმე და ვართ უკვე
ძალიან შეწუხებულები ჩვენი დაქოითებული ცხოვრების ხარისხით და არც კი მოგვდის თავში აზრად ეს ყველაფერი ჩვენს მოცულს რომ ხდება, როგორ აისახება ჩვენს რეპროდუქციულ სისტემებზე და იქვე ნაწლავების მეზობლად ბინადარ ისეთ ორგანოებზე, რომელზედაც სწორედ დგას ჩვენი გამრავლების ფუნქცია. და მწვანე ზონაში, როდესაც გადმოვდივართ, რას ნიშნავს მწვანე ზონაში ჩვენი კომფორტი? ეს ნიშნავს იმას, რომ უპირველეს ყოვლისა ეს პროდუქტები არის კომფორტული რეპროდუქციული სისტემისთვის. დღეს საუბრობთ რეპროდუქციულ სისტემაზე და ამიტომ გამოვყოფ საგანგებოდ ამას. დავიწყებ დამკვიდრებული სტერეოტიპებით. იყო წლების მანძილზე დამკვიდრებული მოსაზრება და სხვათა შორის ეს კოლეგებსაც გაუზიარე, რომ თუთია ჭირდებათ კაცებს, სელენი ჭირდებათ კაცებს, იმიტომ რომ სპერმატოზოიდები კარგად მოძრაობდეს, აქტიობა იყოს და გარკვეულწილად ჭირდება ქალებს. ზოგიერთ შემთხვევაში უფრო მეტად ჭირდებათ ქალებს, იმიტომ რომ ანტიდამჟანგავია. ე ვიტამინთან ერთად სელენი მაგალითად დადგენილია, რომ მენსტრუაციის წინ დისკომფორტს ხსნის, მენსტრუაციის პროცესში დისკომფორტს ხსნის და ასაკთან ასოცირებულ ძალიან ბევრ პრობლემას ქალებს ადვილად გადაატანინებს. განსაკუთრებით თუ ვიღებთ ისეთ პროდუქტებს, რომელშიც არის ცენარეული სტრუქტურა ქალის ჰორმონის მსგავსი, ფიტოესტროგენი, მაგალითად სოია. დღეს უკვე ვიცით, რომ ასე არ არის, რომ თუთიაც და სელენიც ორივე თანაბრად ჭირდება ქალსაც და მამაკაცაც. და ვიცით, რომ თუთიის ბუნებრივი წყარო და ორგანიზმის ბუნებრივი შემავსებელი არის როგორც წესი, მაგალითად თევზეული სხვადასხვა სახის. ეს გახლავთ თუთიის შემთხვევაში სხვადასხვა სახის თხილეული. ძალიან მნიშვნელოვანია თუთიის წყაროთ გავითვალისწინოთ სხვადასხვა თესლი, როგორც გოგრის თესლი, ასევე მზესუმზირის თესლი. არ დაგავავიწყდეს იმის გათვალისწინება, რომ თუთია არის სხვადასხვა სახის მარცვლეულსა და ბურღულეულში, თუ მთლიანულ მარცვლეულს გამოვიყენებთ. და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ანტიოქსიდანტებზე, როდესაც ვლაპარაკობთ, იგივე სელენი. რასაკვირველია, ახლა ერთ თეფშზე შეიძლება გაუგებარიყოს მაყურებლისათვის, რატომ მოხდა ნიორიც, სოკოც, სიმინდით, რატომ შეიძლება აქვე განვიხილოთ თევზიც, განვიხილოთ თხილეულიც, იმიტომ რომ ყველა ამ პროდუქტში არის სელენი, ისევე როგორც არის ღვიძლში, ისევე როგორც არის ხორცში, და ყველა ამ პროდუქტის ბალანსირებულად გამოყენება ბუნებრივი შევსების საშუალებას გვაძლევს. მაგრამ არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც გადამწყვეტ როლს ასრულებს და რომელიც მე პირველი არ დავასახელე. სინამდვილეში სწორედ ის უნდა დამესახელებინა პირველი. ეს არის ცილები, რომელიც ქალბატონმა მაკამ ახსენა და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ცილები განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არა უბრალოდ ხორცი ჭამიები ხდებით და მხოლოდ წითელ ხორცზე დამყარებულია ჩვენი კვების რაციონი, არამედ ცილების მრავალფეროვნებაა. და ცხოველური ცილების მრავალფეროვნება ნიშნავს იმას, რომ წითელ ხორცთან ერთად ჩვენ ფრინველის ხორცს მოვიხმართ, თევზეულს მოვიხმართ, რძის ნაწარმს მოვიხმართ, კვერცხს მოვიხმართ. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მცენარეულ ცილასთან კომბინაციაში გამოვიყენოთ ეს პროდუქტები. და მცენარეულ ცილასთან კომბინაციაში რა იქნებოდა კარგი არჩევანი? ეს არის სხვადასხვა სახის თხილეულთან, ან მაგალითად ისპანახთან კომბინაციაში, თითქოს უცნაურია, ან მაგალითად პარკოსნებთან კომბინაციაში. ასეთი სწორი დაგეგმვა გვაძლევს საშუალებას, ერთი მხრივ ყველა ამინომჟავა მივიღოთ, ანუ სრულფასოვანი ცილა მივიღოთ და ორგანიზმს მივცეთ როგორც ცხოველური, ასევე მცენარეული პროდუქტების მოხმარების შესაძლებლობა. ქალისა და მამაკაცის რეპროდუქციისათვის მნიშვნელოვანია ბეჯგუფის ვიტამინები, განსაკუთრებით ბ9 ვიტამინი. და აღმოჩნდა, რომ სახიფათოა თუ ქალს ერთდროულად ბ9 ვიტამინიც, ანუ ფოლიუმის მჟავაც აკლია და აკლია ომეგა-3-ით. და ქალისა და მამაკაცის შემთხვევაში ორივესთვის მნიშვნელოვანია ბ1 ვიტამინი, ბ12 ვიტამინი, ბ6 ვიტამინი. სად ვეძებოთ ეს პროდუქტები, სად არის? დიდხანს ზევნა არ დაგჭირდება თუ ბალანსირებულად მივირთმევთ, იმიტომ რომ თუ ბ12 ცხოველური წარმოშობის პროდუქტებით მივიღებთ, მაშინ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, რომ ბ1 შეიძლება როგორც ცხოველური წარმოშობის პროდუქტებით მივიღოთ იგივე ხორცით, ასევე მივიღებთ მარცვლეულით, ბურღულეულით, პარკოსნებით, ჩემს მიერ დასახელებული ყველა ამ პროდუქტით. ამიტომ თუ ჩვენ ხილსა და ბოსტნეულს, ასევე როგორც დამოუკიდებელ საკვებ ჯგუფს, ძალიან ეფექტურად გამოვიყენებთ აი ამ შეთანხმებაში, ჩვენ მივიღებთ იდეალურ კომბინაციას. მაგრამ საგანგებოდ მაინც უნდა
დავთქვა აუცილებლად რძის ნაწარმზე და გავრცელებული რეკომენდაცია ჩვენ ყოველთვის გვესმის ხოლმე რომ წონის კორექციისათვის წონის მართვისათვის ქოლესტეროლის დონის მართვისათვის აუცილებლად მივიღოთ ცხი მოხდილი პროდუქტები. მიუხედავად ამისა ჯიუტად ვიმეორებ და ქალბატონ მაკას ალბათ ახსენდება ახლა ჩვენი ერთ-ერთი გადაცემა, როდესაც მე მთლიან რძეზე ვსაუბრობდი და ქალბატონი ნათალია დამეთანხმება, რამდენად ხშირად გამოვყოფ ხოლმე ამ საკვებ ჯგუფს, საჭიროების შემთხვევაში როგორ გამოვიყენოთ და დადგინდა. არ მიცეთ ქალბატონებს ცხი მოცილებული რძე. ეს იქნებოდა უკეთესი არჩევანი, იმიტომ რომ მაგალითად ჰარვარდის კვლევამ აჩვენა, თუ ამას სისტემატურად გავაკეთებ ცხიმთან ერთად ძალიან ბევრი ნივთიერებას დავკარგავთ, მათ შორის იმ ჰორმონებს, რომელიც ქალის რეპროდუქციულ სისტემაზე ძალიან კარგად აისახებოდა. მაშინ როდესაც მამაკაცებს შეიძლება პირიქით ვურჩიოთ კიდეც ცხიმოცლილი რძის და მისი პროდუქტების მოხმარება, თუმცა ორივე სანაპროდ უნდა ურჩიოთ ფერმენტირებული რძის პროდუქტები, იმიტომ რომ დისბიოსი, ანუ დაკარგული წონასწორობა ჩვენს ნაწლავში, გამოვასწოროთ და შესაბამისად გამოვასწოროთ რეპროდუქციულ ფუნქციაზე აი ამ მიკრობიომისა და მიკრობიოტას არაკეთილსასურველი გავლენა. ეს იყო რეკომენდაციები, რომელიც მე მოკლედ გაგიზიარეთ. ახლა ჩვენ კიდევ ერთი ვიქტორინა გვაქვს და D ვიტამინზე გაგახსენებთ ინფორმაციას, რომ ასევე დადგინდა, ადრე იყო ქალებთან დაკავშირებული მეტი ყურადღება გამახვილებული, ახლა ვიცით, რომ ორივე სანაპრად ჭირდება D ვიტამინი რეპროდუქციული სისტემისთვის. D ვიტამინის სტატუსი. D ვიტამინის ნაკლებობა იწვევს ბავშვებში რაკიტს, ძვლების დარბილებას, ჩონჩხის დეფორმაციებს, თავის, გულმკერდის, ფეხების, ზრდასრულებში ოსტეოპოროზს, ჰორმონულ დარღვევებს, წნევის მერყეობას. D ვიტამინის ნაკლებობის თავიდან ასაცილებლად და აუცილებელია მზის აბაზანები, პროფილაქტიკური დოზა მუცლად ყოფნის პერიოდში, ახალშობილებში D ვიტამინით მდიდარი საკვები: თევზის ქონი, ხიზივალა, თევზი, ღვიძლი, რძე, რძის ნაწარმი, კვერცხი. მშობლების საყურადღებოდ ეფექტურია მხოლოდ პირდაპირ მზის სხივები. მინა არ ატარებს D ვიტამინის წარმოქმნისთვის საჭირო სხივებს. არ არის საკმარისი მხოლოდ სახის მიფიცხება. ინტენსიური მზის აბაზანების დროს კაცრად გააკონტროლეთ მიღებული კალციუმის რაოდენობა. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ როგორც დაგპირდით, ყველა იმ საკითხს ვითვალისწინებთ, რაც თქვენ როგორც მაყურებელს გაინტერესებდათ და რასაკურველია. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული კითხვა, რომელსაც თქვენ მე მისვამთ და რომელიც მე დღევანდელ სტუმრებს აუცილებლად უნდა გადავცე, ეს არის პროლაქტინის მაჩვენებლის, ანუ დონის განსაზღვრა, როგორ უნდა მოხდეს სწორად ლაბორატორიულად და რამდენად საჭიროა მაგალითად ღამის 3 საათზე ამ კვლევის ჩატარება, ან ლოგინის ვთქვათ პირობებში, ანუ ლოგინიდან არ ავდგეთ დილით ახალგაღვიძებულზე, მაშინათვე ჩავიტაროთ ეს კვლევა და საერთოდ სად არის აქ ცდომილების რისკი, რა შემთხვევაში შეიძლება დაუშვათ საბედისწერო შეცდომა, რომელმაც მონაცემი რადიკალურად შეცვალოს. მოდით ამაზე ვიმუშაოთ. თქვენც ალბათ ყველაზე ხშირად ამ კითხვას გისვამენ. გეთანხმებით, ძალიან აქტუალურია, განსაკუთრებით როდესაც დღეს შეიძლება რომ ყველა პრობლემა ჭალებში დაგუგლო, ინტერნეტში ჩაიხედო, მეზობელმა მოგიყვეს და ამის მიხედვით თქვათ ექიმის რჩევის და მიუხედავად. არა მხოლოდ პაციენტებზე ვსაუბრობ, ხოთაშორის ლაბორატორიებშიც არის ეს რაღაცა შემორჩენილი მითი დავარქვა თუ ჩვეულება რო რჯულზე უმტკიცესია. ეხა ბუნებრივია, ადამიანის ზოგჯერ ერთანალის არიღებს, ზოგ სჭირდება უჭმელობა, ზოგ არ სჭირდება, ზოგ სჭირდება დღის პერიოდული ნახევარი, ციკლის გარკვეული დღე. მაგრამ კონკრეტულად პროლაქტინთან მიმართებაში თუ საუბრობთ, ისეთი აუცილებლობები, როგორც ეს იყო წლების მიღმა, ათეული წლების მიღმა და ეს გასაგებიც არის, უამრავი რამ შეიცვალა, ხო სწორია და დღეს თუ ჭირდება თქვათ რაღაცა ანალიზის შესწავლა სამეცნიერო დონეზე, იქ შეიძლება მისი მთელი დღიური, საათობრივი რითმი შეისწავლო, მაგრამ ელემენტარული ანალიზისთვის სრულიად საკმარისი არის ფენური სისხლი
თუნდაც ის იყოს არა იმ დროს, როდესაც ვთქვათ ამას ადრე უთითებდა ლაბორატორია. სასურველი არის დღის პირველი ნახევარი დიახ, მაგრამ სასურველი აუცილებლობას არ ნიშნავს, ასე რომ თუ არის სიტუაცია, რომ პაციენტს დისკომფორტი არ შეუქმნა, არ მიაბრუნო, განმეორებითი მოსვლა არ გაუკეთო, ვთქვათ, პრობლემათ არ შეუქმნა, შეიძლება ნებისმიერ დროს ამის აღება. იმას ვეთანხმები, რომ აგალთად რეპროდუქციულ ჯანმრთელობაში არის ისეთი ჰორმონები, რომლებიც კონკრეტულად გჭირდება, მაგალითად მენსტრუაციული ციკლის მეორე დღე რო იყოს, ეს მიეკუთვნება ადრეული ფოლიკულური ფაზა, მაგალითად გონადოტროპინების განსაზღვრას, ესტრადიოლის განსაზღვრას. მეორე ფაზა აუცილებლად პროგესტერონისთვის და არა ერთ ჯამში ჩაყრილი ყველა ჰორმონი, იმიტომ რომ პროგესტერონი მეორე ფაზის ჰორმონია, პოსტოვულაციურია და ის რაღაცა დღეებში უნდა ვნახო. შიმშილი ჭირდება მეტაბოლიზმთან ასოცირებულს, მაგალითად ინსულინის ცვლის პარამეტრების, გარკვეული ჰომაინდექსის, თავისუფალი ტესტოსტერონის, რომელიც მეტაბოლიზმ დამოკიდებულია. თუ ნაკრებია საჭირო ანალიზის, მაშინ ყველა ეს უნდა გავითვალისწინო და მათ შორის პროლაქტინიც მოხდება სადღაც არჩევანში, მაგრამ თუ კონკრეტულად პროლაქტინის ანალიზია საუბარი, ისეთი შეზღუდვები, როგორც ადრე იყო მოწოდებული, არ არის. ეს პაციენტებმაც რო გაითვალისწინონ და ლაბორატორიებმაც. დიახ, ანუ იმის აუცილებლობა, რომ ხამის 3 საათზე ან დილით, ანუ გამთენიისას 4 საათზე გავიკეთოთ, ანუ გაღვიძებისთანავე ყოველგვარი აქტივობის გარეშე ლოგინიდან აუდგომლად, აუცილებლად 5 საათიანი ძილის შემდგომ ეს შეიძლება ფიზიოლოგიურ სეკრეციას პროლაქტინისას, მაგრამ სწორედ იქ სადაც პრობლემას ვეძებთ, არ უნდა გავყვეთ მის ფიზიოლოგიურ ბიჯებს და პირიქით შეიძლება ნებისმიერ დროს აღებულმა უფრო მეტი ინფორმაცია მოგცეს. შეიძლება დავამატო. ანუ საკმაოდ ხშირად აი მოგმართავენ ესე პაციენტები და როდესაც ჩავეძიებით, რომ არის მაღალი პროლაქტინი და მოვიდნენ შეშფოთებულები და ვეკითხებით, რომ კი ყველა წესის დაცვითავი, აბა მომიყევით რა წესები დაიცავით და აი იქ იწყება უკვე გამორკვევა, რომ თურმე ახლა გაღვიძებულზე ლაბორატორია სახში გამოძახებული, თვალი რომ გაახილა და გაიღვიძა, მაშინვე აი ხო, რო არ უნდა ინერვიულოს და როგორც წესი ამის გამო პაციენტები უფრო ნერვიულობენ, მე ხამე არ ძინავთ შფოთვით, რომ არ უნდა ვინერვიულო და ვაიმე არ ვინერვიულო. პროლაქტინი არის ჰორმონი, რომელიც რეაგირებს სტრესზე, მათ შორის ემოციურ სტრესზე, ამიტომ თუ ძალიან მოვინდომებთ, რომ არ ვინერვიულოთ, შეიძლება ამან გამოიწვიოს შფოთვა. მეორე, ეს არის ძილი, ანუ ჩვენი ჰორმონები ექვემდებარება ცირკადულ რიტმებს. მათ შორის პროლაქტინი არის ერთ-ერთი მათგანი, რომელიც ზრდის ჰორმონის მსგავსად ღამით ძილის დროს უფრო მაღალია და შემდეგ დღისით ქვეითდება და უბრუნდება ნორმას. ამიტომ ახალ გაღვიძებულზე მისი განსაზღვრით ძალიან დიდია შანსები, რომ იყოს ცრუ განგაში, ცრუდ მომატებული დონე ძილის გამო და უმჯობესია გაღვიძებიდან გავიდეს 2 საათზე მეტი, ეს რეკომენდებულია უკვე, რომ 2 საათი მაინც გავიდეს გაღვიძებიდან და შემდეგ ნახოთ პროლაქტინი, რომ არ მოვახდინოთ სრულიად უწყინარი ძილის გამო პიკის დაჭერა და ამის გამო არასაჭირო გამოკვლევა ან მკურნალობა პაციენტის. ასევე გასათვალისწინებელია წინა დღეს ძლიერი ფიზიკური ვარჯიში არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ძლიერი დატვირთვა ასევე ზრდის ფიზიოლოგიურად პროლაქტინის დონეს და სქესობრივი კავშირი. ეს არის ის ფიზიოლოგიური, ესე ვთქვათ, მიზეზები, რომელიც იწვევს პროლაქტინის მატებას, მას არ ჭირდება არც მკურნალობა, არც დამატებით კვლევა და ეს ნორმის ვარიანტად განიხილება. ერთ კითხვას ვუპასუხოთ მოკლედ, არის რამდენიმე კითხვა, რომელსაც რასაკვირველია უპასუხოთ, არ დავტოვებთ და კადრს მიღმა აუცილებლად გავცემთ პასუხს რამდენიმე, მათ შორის მაყურებელს რომ ეჩოთირება ისეთი კითხვა იყო და ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ ამ კითხვაზე. მოზარდი გოგონას შემთხვევაში თქვენ მიერ დასახელებული სიმპტომები ენიშნა ოჯახის წევრებს, ანუ თავის ტკივილი, მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც მხედველობის დაბინძვას უკავშირდება, რომელიც განსაკუთრებით გაუძლიერდა მენსტრუალური ციკლის წინა პერიოდში. რამდენად შეიძლება ეს მოზარდის შემთხვევაში პროლაქტინის მომატებას უკავშირდებოდეს? შეიძლება უკავშირდებოდეს და შეიძლება არც. მაგის ყველაზე მარტივი გამოსავალია შეაფასონ და ვნახოთ რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს. მაგრამ მოზარდობის პერიოდში იმდენი სტრესორია, რასაც შეიძლება ეს შემოთავაზებული სიმპტომები მოერგოს, მათ შორის გვიან დაძინება,
გვიან გაღვიძება, როცა მელატონინის საქმეში არ არის მაშინ ეკრან დამოკიდებულება. ეკრან დამოკიდებულება, რა ვიცი, ძალიან ბევრი ფაქტორია, ამიტომ კარგია რომ ენიშნა ყურადღებიანი, მაგის გამორიცხვა შეიძლება ელემენტარული ანალიზით. ძალიან დიდი მადლობა, კოლეგებო, დღევანდელი სტუმრობისთვის. მე ასევე უნდა გითხრათ მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ უცხოელ კოლეგებთან თანაბრად შევძელით და საკუთარი პროფესიული შესაძლებლობები გაუზიარეთ საზოგადოებასაც და პროფესიული ცოდნაც და მე ასეთ დროს განსაკუთრებით ამაყივარ ხოლმე ჩვენი კოლეგების გამო, მართლაც მეამაყება ჩემი ანები, იმიტომ რომ არის მათი პროფესიული დონე ზუსტად ისეთი და ზოგჯერ აღმატებული, ვიდრე ჩვენი უცხოელი კოლეგების და ძალიან სასიამოვნო ხოლმე ამისი აღმოჩენა თავიდან და გეთანხმებით. და ძალიან კარგი იყო, რომ ჩვენ ესე გუნდურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ასე გავიარეთ ჩვენი დარგის, მე ფიქრობ, სასიკეთო. მაყურებელს აუცილებლად უნდა შევახსენოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. საქართველოს გინეკოლოგ-ენდოკრინოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კლინიკის პროფესორი, ექიმი რეპროდუქტოლოგი ქალბატონი მაკა გეგეჩკორი და საქართველოს ენდოკრინოლოგიისა და მეტაბოლიზმის ასოციაციის პრეზიდენტი, ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ნათია ვაშაღმაძე. ჩვენ ერთმანეთს ხვალბილით შევხვდებით, ნახვამდე ჯანმრთელობას და ღირსეულობას გისურვებთ. სასურველი შედეგის მისაღებად საჭიროა საუკეთესო პასტა და მომზადების წესების დაცვა.